Ai ხა შეხოთაშორის ცელდება ინტერნეტ სივრცეში გავცელდა წერილი რომელიც სააკაშვილმა გამოუგზავნა ხაბეშვილს მინა ვანახოთ ეს წერილი ესე იგი ლევან ხაბე ხაბეს გილოცავ ძმა თვლით ჩემს უახლოეს ადამიანად ძალიან დიდ პოტენციად ქონე პოლიტიკოსად ძალიან ესე პატიფეხურად უწერია და ცოტა მიჭირს ამის საკითხვა მე საქართველოსი არ ვაპირებ არანაირ პოლიტიკურ საქმიანობას, მაგრამ შენ ყოველთვის დაგიჭერ უკრაინიდან და სხვა ადგილებიდან მხარს. Ანუ ეხა ვერ გავიგე, ჯერ საქართველოსია ეს კაცი და სად უკრაინაში მიდის და რა უკრაინიდან უნდა დაუჭიროს ხარი, მან არ ვიცი, მაგრამ არ ვიცი, კაცი პტებაო, კაცი რეანიმაციაში უნდა გადავიყვანოთო და ეს კაცი საქართველოში რამე თუ გაფაფხურდება და რამე თუ გაიძრევა იმ წუთასვე თითქოს ინტერნეტ კაფეში იჯდეს იმ წუთასვე პოლიტიკურ შეფასებებს აკეთებს ამის ნათელი და სტურია ყველა ის პროცესი რომელზეც ის არის ორიენტირებული რომ ამაზე თავის პოზიცია დააფიქსიროს ეს წერილიც აი ამის დასტურია სააკაშვილის დაწერილი წერილი აი მისი ბატიფეხურით დაწერილი და ესე იგი Levan zmao, kilocao, da, ravici, cola neira, gurci, da, git gebiu. Ai, bato nu e dișe, rehla, tkve na hart, mi ar vici, ertefti, domer pirueli specialisti. Hoari, ese gira, da, se dargi, tkve nam nace, mi ga opti pe mocioli. Ai, rehla, ai, ma se recomentariu. Ai, mocioli, ai, ga gebi, ta. Ho, ea, tkma, ona. Rehla, am ma se recomentariu, na ga, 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 ეს წერილი გამოუგზავნა იმისთვის ალბათ რომ ახლა ეს წერილიც რატო გამოაგზავნა ახლა რაღაც დაპირისპირებები შეიძლება უკვე დღეს დეკანოსიძემ გამოვიდა და მეო დავტოვებო საერთოდო პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილის ოსო და დავტოვებო ხო დავტოვა კიდევაც ხო ასევე განცხადებები გააკეთა იმ რა ქვია იმ ბოცომ ციკლაურმა ასევე გაკეთდა განცხადებები სხვა ლიდერების მხრიდან და ანუ ღვევა არის თვითონ ნაცმოძრაობაში და ალბათ ეს წერილი იმას ემსახურება მისნათ რომ ეს ღვევის პროცესი შეჩერდა